მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მე გახლავართ არჩილ ხუციშვილი, ისრაელში ქართული საკვირაო სკოლის ხელმძღვანელი. მოგეხსენებათ, კორონავირუსის პანდემიამ სრულიად შეცვალა ცხოვრების წესი მთელ მსოფლიოში. დღეს, ვიდრე ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა შეიქმნებოდეს, არსებობს პრევენციის ძალიან უბრალო, მაგრამ ქმედითი საშუალებები. პირადი ჰიგიენა, სახლში დარჩენა და სოციალური დისტანცია. ეს სამი რამ ვირუსს არსებობს, მაგრამ პირდაპირ მოქმედებს მის გავრცელებაზე, რაც ნამდვილად საგულისხმოა. აქ ისრაელშიც მკაცრი კარანტინია გამოცხადებული. მუშაობს სასურთათო მაღაზიები, აფთიაქები, საავადმყოფოები და ქვეყნისთვის სასოსხლო მნიშვნელობის საწარმოები. მაღაზიებში და აფთიაქებში ხალხს უშვებენ იმ პრინციპით, რომ შიგნით მყოფი მომსახურე პერსონალის და მომხმარებლების რაოდენობა არ აღემატებოდეს 10 ადამიანს. ყველგან შესასვლელი დგას მცველი, რომელიც ამას არეგულირებს და საჭიროების შემთხვევაში მომხმარებლებს ამარაგებს ერთჯერადი ხელთათმანებით. ძვირფასო თანამემამულეო, როგორც ყველაფერს ამ ქვეყანაზე ამ პანდემიას აქვს თავისი დასასრული და ჩვენ შეგვწევს იმის ძალა, რომ ეს დასასრული დავაჩქაროთ. ჩვენი სწორი და მიზანმიმართული მოქმედებით სულ მალე ყველაფერი წესრიგში ჩადგება. Da, მსოფლიო დაუბრუნდება ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმს, ჩვეულებრივ წესს, გისურვებთ ჯანმრთელობას, უფალი ყვარავდეთ ყველას. მოგესალმებით, ძვირფასო ქართველო ძმებო და დებო, საქართველოში დაბადებული გაზრდილი ქალი ვარ და ყველაფერი მიყვარს, მტკივა და მიხარია თქვენ. დღეს სხვა პერიოდში მოგვიწია ცხოვრებამ და გამახსენდა ერთი ბრძნული გამოთქმა. ცამრაი წვიმა დედამიწა მარიყაბულაო. ნიშნავს იმას, რომ თუ რამე ზენა არ მოგვივლინა, ჭირთათმენაც ხომ მან გვასწავლა, თუ კი მოქალაქეობრივ მოვალეობას შევასრულებთ. შეიძლება ზედმიწევნით ვერა მთავრობის მითითებები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმაზე მეტი უნდა გავაკეთოთ, რის შესაძლებლობაც გვაქვს. და რაც მთავარია, ღიმილი, ხალისი, იუმორი იყო, არის და იქნება ჩვენი ფარდახმალი. ამითი ჩვენ თავსაც გავაძლიერებთ და ჩვენი ირგვლივ ყოფსაც ყველას გავახალისებთ. წარმატება და ჯანმრთელობა. მოგესალმებით, ისრაელის ქართული სკოლა მამული სასწავლო ნაწილის გამგე აღმზდელობით დარგში ფიქრია ლეჟავა. ჩემო ერთგულო თანამემამულენო, შვილებო, მეგობრებო, ამხანაგებო, უცხოეთში მიმოფანტულო ემიგრანტებო, დღეს ისე როგორც არასდროს გვჭირდება ერთმანეთის გვერდით დგომა, ახლა გვჭირდება გამაგრება, ისე როგორც ნათქვამია, ჭირსა შიგან გამაგრება. მოვეფეროთ, მიუტევოთ, გავერთიანდეთ, გვიყვარდეს დღეს ისე როგორც არასდროს, რადგან სიყვარული ყველა განსაცდელს დაუძლებთ. ყველაზე მეტად დღეს ემიგრანტებს უჭირს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამასაც გავუძლებთ. ორი დღის წინ ჩემს ტელეფონზე ზარისხმა გაისმა. ჩემი ამბით დაინტერესდა სკოლა მამულის ყოფილი მოსწავლის ნიკა უჯირაულის დედა ქალბატონი თინათინი. დღეს ნიკა საქართველოში განაგრძობს სწავლას. ვითხრა, ფიქრია მასწავლებელო, თუ რაიმე შემიძლია დაგეხმარო, ვიცი რომ ყველაზე მეტად დღეს გჭირდებათ ჩემი ხელის გამოწოდა. ეს იყო ზარი. ზარი იმედის, რწმენის და ხვალინდელი დღის. მადლობა ისრაელის სახელმწიფოს, რომელმაც იზრუნა და სახლიდან გაუსრულად გაგვიგრძელა ვიზები. მადლობა ჩემს სამაგალითო ქართველ ექიმებს, რომლებიც თავდაუზოგავად განან თითეული ადამიანის სიცოცხლის სადარაჯოზე. საქართველო ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა, ისრაელი კი უფლის სამშობლო. ასე რომ ნურაფრი შეგვეშინდება. ჩვენ კი შეგვიძლია ხელი შევუწყოთ ამ ვირუს დამარცხებაში. როგორ? მე ვრჩები სახლში. ჩემი თხოვნა, შენც დარჩე სახლში. მიანი გავს იმ ქვეყანას, რომელსაც მისი სამშობლო ქვია. თქვა უთარ ჭიმაძე, ჩემი სამშობლო კი ჭირს, მიჭირს, ტკივა, ტკივა, ტკივა უშენობა და ის ახალი განსაცდელი მე, ქართველ ემიგრანტს, ვის წინაპართაა ცვალ შესალაგიც ანატოლია. მზე სადაისოდ მიეფარა, მწვერვალის კალთას, სოფელ სამყარო აქაური, ფერობს არაფერს, იყო და არა, იყო და არა. ჩვენც ხომ არაფრად წუთი სოფელში მოვედით და როცა ქარაფებს ბინდის ფერების ფორიაკის ფანტომი განცდა ფორიაკებს საგზალოცვას უფალი გვაძლევს იხარეთ ორთავ სოფელსა შინა სოფელი ჩემი ანატოლი თვით დაიმარხა გადარჩა ბავშვი იმ სოფელში ჭიაფერი მზე ამოდიოდა იცით ორჯერ ასე ხედავდა ჩემი პეპერახებს ურეთისცას და აკლდამებზე ახლა რომ მდგავარ ამ ნასოფლარზე ხსოვნის ხეს დავრგავ, ხე გაიხარებს, სიცოცხლის ხე, ცასა ამღერებს,
იხარეთ ორთავ სოფელსაში.